ბაქოში ევროვიზიის კონკურსის ფონზე ოპოზიციის მხარდამჭერთა აქციები გრძელდება. ოპოზიცია ევროვიზიის გასაშუქებლად აზერბაიჯანში ჩასული ათასობით ჟურნალისტის ქვეყანაში არსებული პრობლემების მიმართ ყურადღების მიპყრობას ცდილობს და აზერბაიჯანულ საზოგადოებრივ მაუწყებელს აკრიტიკებს. ბაქოში საზოგადოებრივ მაუწყებელთან დღეს ხმაური იყო. ოპოზიციის მხარდამჭერებმა პოლიტპატიმრების გათავისუფლებისა და მედიის დამოუკიდებლობის მოთხოვნით ტელევიზიის შენობასთან საპროტესტო აქციის მოწყობა სცადეს. თუმცა პოლიცია მათ შენობასთან მიახლოების საშუალება არ მისცა. სამართალდამცველების გარდა აქტივისტებს წინააღმდეგობა სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირები უწევდნენ. აქცია 20 მეტი ადამიანის დაპატიმრებით დასრულდა. დაკავებულთა შორის ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც არიან. ოპოზიციის აქტივისტების სამიზნე საზოგადოებრივი ტელევიზია ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორობის გამო გახდა. პარალელურად ქალაქის ცენტრში კიდევ ერთი საპროტესტო მსვლელობა მოეწყო სახელწოდებით „იმღერეთ დემოკრატიისთვის“. ლოზუნგების ადრესატები ევროვიზიის მონაწილეები იყვნენ. ოპოზიციის აქციების დარბევის გამო Amnesty International-მა თავის ყოველწლიურ ანგარიშში აზერბაიჯანის ხელისუფლებამ მკაცრად გააკრიტიკა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით ქვეყანაში იზღუდება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება. European Broadcasting Union which organizes ევროპის სამაუწყებლო კავშირი, რომელიც ევროვიზიის კონკურსის ორგანიზატორია, აზერბაიჯანის ხელისუფლებას უფრო მკაცრი ტონით უნდა ესაუბროს. ეს ორგანიზაცია სიტყვის თავისუფლებას იცავს და სწორედ ეს თავისუფლება ირღვევა აზერბაიჯანში. საერთაშორისო საზოგადოებამ ყურადღება კასპიის ზღვის ბენზინიდან და დოლარებიდან ადამიანის უფლებების დარღვევაზე უნდა გადაიტანოს. Amnesty International-ში მიაჩნიათ, რომ ევროვიზიის კონკურსი აზერბაიჯანში ადამიანის უფლებების დარღვევების მიმართ ყურადღების მისაპყრობად კარგი შანსია. ღონისძიებას ბაქოში ათასობით უცხოელი ჟურნალისტი აშუქებს. ევროვიზიის ფინალი 26 მაისს გაიმართება. რუსი ოპოზიციონერი ნავალნი 15 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობის შემდეგ გაათავისუფლეს. სასჯელ ასრულების დაწესებულებასთან შეკრებილ მხარდამჭერებს მან ბრძოლის გაგრძელებისა და 12 ივნის დაგეგმილ აქციაზე მისვლისკენ მოუწოდა. რუსეთში სიტყვისა და მასობრივი შეკრების თავისუფლების შეზღუდვა Amnesty International-ის ყოველწლიურ ანგარიშშიც აისახა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით რუსეთში ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ მდგომარეობა არ შეცვლილა. ხელისუფლება ოპოზიციას მუდმივად ავიწროებს და დევნის. Нас железными кроватями пшённой кашей. Кинис логинები და ციხის ფაფებით ჩვენ ვერ დაგვაშინებენ. თუ საჭირო იქნება მზადვარ ამ შენობაში კიდევ ორჯერ ან 22ჯერ დაუბრუნდე და მჯერო რომ ასობით, ათასობით ადამიანი იმავეს ფიქრობს. ბოლო დღეების მოვლენები მოწმობს რომ ადამიანები მზად არიან თავიანთი უფლებები დაიცვან და არ ეშინიათ მცირე თუ დიდი რეპრესიების, რომელსაც რეჟიმი ახორციელებს. ფრანსუა ოლანდი უკრაინაში დაგეგმილ ევრო 2012-ის ჩემპიონატს ბოიკოტს უცხადებს. ფეხბურთი ძალიან მიყვარს, მაგრამ რაც უკრაინაში ხდება პრობლემაა, განაცხადა საფრანგეთის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ბრიუსელში ევროკავშირის არაფორმალური სამიტის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ უკრაინაში ჩემპიონატის ბოიკოტზე უარს აცხადებს გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი. ამის შესახებ განმარტება მედიასთან ევროკავშირის ლიდერების შეხვედრის შემდეგ პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა დონალდ ტუსკმა გააკეთა. პატიმრობაში მყოფ უკრაინის ექსპრემიერ-მინისტრი მამამთილის გენადი ტიმოშენკოს დაკრძალვაზე დასწრების უფლება არ მისცეს. იულია ტიმოშენკო ხარკოვის ციხის ადმინისტრაციისგან რამდენიმე საათით გათავისუფლების მოთხოვნაზე უარი მიიღო. ადმინისტრაციის განმარტებით კანონის მიხედვით პატიმარს მხოლოდ ახლო ნათესავის გარდაცვალების შემთხვევაში ეძლევა დაკრძალვაზე მისვლის უფლება. იულია ტიმოშენკოს ციხის ადმინისტრაციამ მხოლოდ ნათესავებთან ტელეფონით დაკავშირების უფლება მისცა. სოფლიოს უმდიდრესი ქალბატონი ლითონის საბადოების ავსტრალიური კომპანიის მფლობელი ჯინა რაინჰარტია ყველაზე მდიდრების ყოველწლიური სია ბიზნეს ჟურნალმა BRW-მ გამოაქვეყნა. გამოცემის მიხედვით რაინჰარტის ქონება 28 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული და ბოლო ერთი წლის განმავლობაში 18.5 მილიარდი დოლარით გაიზარდა.